გამარჯობეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გაცემას გაუძღობით ჩვენ ივანე ბაკურაძე და მარი ბოლქვაძე. მოგესალმებით. დღეს 8 აგვისტო და რა თქმა უნდა ამ თარიღის მნიშვნელობის შესახებ უნდა ვისაუბროთ და არა მხოლოდ ამის შესახებ, საქართველოს თანამედროვე ისტორია და ურთიერთობა რუსეთთან, რა გვასწავლა წლების მანძილზე დაგროვილმა გამოცდილებამ, რა ურთიერთობა გვაქვს ახლა, რა სურს ხალხს და რა სურს ხელისუფალთ. დასრულდა თუ არა რეალურად ომი? ამ და ბევრ სხვა ასპექტზე უნდა ვისაუბროთ ჟურნალისტ და ისტორიკოს დავით გამცემლიძესთან ერთად. კონკრეტულად 8 აგვისტოს ქრონოლოგიაზე და 11 წლის წინანდელ მოვლენებზე ჩვენი კოლეგა ჟურნალისტი ლაშა ზარგნევა მოგვიყვება ჩვენს მიერ მომზადებულ ვიდეოში, რომელზეც ვანცეთ ხაბეიშულმა იმუშავა. აქვე შეგახსენებთ, რომ Facebook Live-შიც ვართ და შეგიძლიათ გვადევნოთ აქტუალი და ჩვენთვის რა ძალიან მნიშვნელოვანია, გაგვიზიაროთ თქვენი ემოციები და მოსაზრებები. ახლა კი დროა შევუდგეთ ჩვენი გადაცემის მთავარ თემას. 08:08:08 თარიღი, რომელიც არასდროს უნდა დაგვავიწყდეს იმ ძიმე შედეგების გამო, რომელსაც ჩვენი ქვეყანა დღემდე იღებს. ოფიციალური მონაცემებით 2008 წლის აგვისტოში რუსული სამხედრო ინტერვენციის შედეგად 228 საქართველოს მოქალაქე დაიღუპა, 1747 კი დაიჭრა. საკუთარი სახლების დატოვება მოუხდათ 150,000-ზე მეტ მოსახლეს. ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებულია და რუსეთის მიერ მითვისებული ტერიტორიების მოცულობა პერიოდულად იმატებს. 2008 წლის შემდეგაც რუსეთი განაგზობს საქართველოს შევიწროებას სხვადასხვა ფორმით. როგორც ჩანს, ომი კვლავ არ დასრულებულა. რატომ და რა ხერხით გვებრძვის რუსეთი რა სურს მტერს საქართველოში? რა გვასწავლა რუსეთთან ბრძოლის გამოცდილებამ? დავით გამცემიძესთან, ისტორიკოსთან, ჟურნალისტთან გადავდივართ ამ კითხვებით, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში გვერდება. ბატონო დავით, საღამომშვიდობისა, მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. საღამომშვიდობის, ბატონ დავით, გესმით ჩვენი ხმა. გამარჯობა კოლეგებო, დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. მიესალმებით ქვენს ტელემახლობელს. ბატონ დავით, პრინციპში ჩვენ მნიშვნელოვანი კითხვები უკვე დავსვით, რაც გვაინტერესებს და არის, რაზეც გვინდა რომ მივიღოთ თქვენგან პასუხი. თქვენთვის როგორც ისტორიკოსისთვის ეს მოვლენა რისი თვალსაჩინოება იყო? რა ვიხილეთ, რა გავიგეთ, რა გამოცდილება მივიღეთ აგვისტოს ომიდან და არა მხოლოდ აგვისტოს ომიდან? მე მინდა ვთქვა რომ მხოლოდ აგვისტოს ომზე არ გვაქვს დღეს საუბარი, გვაქვს იმ გამოცდილებაზე რუსეთთან ურთიერთობაში, რომელიც წლების განმავლობაში დაგროვდა სხვა ხელისუფლებების დროს და ანუ ამ საუკუნეში, მოკლედ ასე ვთქვათ. ანუ ამ ასპექტიდან შეგვიძლია განვიხილოთ უკვე იმ გამოცდილებაზე და იმ ურთიერთობაზე, რაც გვაქვს რუსეთთან. დიდი მადლობა კითხვისთვის. პირველ რიგში თუნებას მომცემთ, მე მინდა ჩემი წუხარება, ჩემი გულის ტკივილი, ჩემი თანაგრძნობა გამოთქვა იმ ოჯახების, იმ ადამიანების მიმართ, რომლებმაც თავისი ოჯახის წევრები, ახლობლები დაკარგა იმ ხანმოკლე, თუმცა ძალიან სასტიკ და საზარელ ომში, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ გადაიტანა 11 წლის წინ, 2008 წლის აგვისტოში. რა თქმა უნდა, ეს ომი იყო ერთ-ერთი რგოლი იმ ხანგრძლივი აგრესიისა, რასაც განიცდის საქართველო. და მართლაც ლოგიკურია დავსვათ ეს კითხვა, რა არის საერთო მნიშვნელი ამ ომების, რომელიც გადაიტანა ჩვენმა ქვეყანამ დამოუკიდებლობის გამოცხადების დღიდან, შეიძლება ითქვას 1991 წლიდან. რა ერთიანებს მას? რატომ მოხდა ასე? აი მე ასე ჩამოვაყალიბდი კითხვას თქვენის ნებართვით, რომ აი მეხუთე პრეზიდენტი ყავს, ხომ? იცლებოდნენ მთავრობები, პრეზიდენტები, სხვადასხვა ფიგურები ამ პრეზიდენტების, მათი პოლიტიკური მწამსით, მათი კრედოთი, ასე ვთქვათ, პროგრამებით განსხვავდებოდნენ ერთმანეთისგან, მაგრამ ვერც ერთმა მათგანმა ვერ მოახერხა საერთო ენის გამოძებნა მოსკოვთან. აი ალბათ უპრიანია დავსვათ ბოლოს ეს კითხვა, რატომ ხდება ასე? რატომ გრძელდება ეს დაძაბულობა? რატომ არ იკლებს, ასე ვთქვათ, დაპირისპირება რუსეთის მხრიდან? პირველ რიგში საქართველო პატარა ქვეყანაა, ხომ? რუსეთი არის ზესახელმწიფო, რაშია საქმე? რა არის ეს საერთო მნიშვნელი? რა არის ის პარადიგმა, რაც უშლის ხელს საქართველოს ხელისუფლებებს გამოძებნოს საერთო ენა მოსკოვთან? რა თქმა უნდა, რთული თემა, ამას თავისი ისტორიული ფესვები აქვს, სახელმწიფოებრივი, სოციოფსიქოლოგიურიც ალბათ. მე ვიტყოდი ასე, რომ საქართველოს მიმართ რუსეთს აქვს მარტივი ფორმულა გამომუშავებული, რომელიც არ იცვლება და არ შეცვლილა, აი დამოუკიდებლობიდან 1992 წლიდან, ასე ვთქვათ, აი როდესაც დაიშალა საბჭოთა იმპერია. ეს ფორმულა მდგომარეობს იმაში, რომ საქართველოს განვითარება უნდა იყოს მოსკოვის შეხედულებით და მოსკოვის სურვილით, საქართველოს განვითარება უნდა იყოს მისი რუსეთთან ინტეგრაციის ფუნქცია და არა პირიქით. აი რომ განვიმარტოთ ეს რას ნიშნავს? რუსეთი არ არის წინააღმდეგი, რომ საქართველო განვითარდეს. კი ბატონო, ეხლა ხედავთ, ეხლა დავაკვირდეთ, როგორ იქცევა, რომ ვიხსნის ბაზრებს, ტურისტულ ბაზარს, ასევე ღვინის ბაზარს,
მინერალური წყლის სასოფლო-სამეურნეო სამეურნეო და შემდეგ. Რატომ რომ საქართველოს განვითარება იყოს მისი რუსეთთან შემდგომი დაკავშირების, მისი რუსულ სივრცეში ინტეგრაციის ფუნქცია და არაპირიქით მისი რუსეთისგან გამოყოფის, მისი დამოუკიდებლობის ჩამოყალიბების ფუნქცია. აი, როდესაც რაკი ყველა პრეზიდენტი, ვინც ჩვენ ყავდა, ყველა მთავრობა, რომელიც ყავდა, აი მარტივად რომ ვთქვა, ცდილობდა რომ ყოფილიყო პირიქით, რომ საქართველოს განვითარება ყოფილიყო არა მისი რუსეთთან და რუსულ სივრცეში ინტეგრაციის ფუნქცია, არამედ მისი დამოუკიდებლობის გამტკიცების ფუნქცია. შემდგომ, რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე დამოუკიდებელი არჩევანის უზრუნველყოფის ფუნქცია და ჩვენი არჩევანი ეს არის ევროპა და ევროპული სივრცე, ამიტომ ვერ მოახერხეს მათ საერთო ენის გამოძებნა მოსკოვთან. Он так უნდა გავუსვათ ერთ რამეს ხაზი, იცით, არ შეიძლება ასე მარტივად გავამარტივოთ და რატომ ხდება ეს რა რუსეთი ბოროტია, არა? რუსეთი ბოროტია, უბრალოდ მას აქვს ასეთი იმპერიული დერჟაული ინტერესი, რომელიც მკვიდრად უნდა აკონტროლებდეს სამხრეთ კავკასიას. დიახ, ბატონო დავით, საინტერესოა, აი სწორედ დავაგების საკითხზე განვითარებაზე თქვენ თქვით, რომ რუსეთი თავის მხრივ თქვა არც კი უშლის საქართველოს ერთგვარად ჭყალებში განვითარებას, თუმცა საზოგადოებაში ის თუ ეს იქნება მისი ჩვენი ქვეყნის რუსეთის სივრცეში ინტეგრაციის ფუნქცია. დიახ, ინტეგრაციის, თუმცა საინტერესოა ბატონო დავით, შემდეგი, აი ხშირად საზოგადოებაში საუბრობენ იმის შესახებ, რომ ვერ დალაგებათ ის თქოს და ქართული მხარის პრობლემაა, საქმეა, ხშირად ამბობენ ამას. საინტერესოა თქვენ საერთოდ როგორ წარმოგიდგენიათ რუსეთთან ურთიერთობის დალაგება და აღნიშნულ ვითარებაში აი ესეთი მოცემულობა როგორი წარმოსადგენია საერთოდ? ძალიან მიჭირს ამის თქმა, მაგრამ იზოლებული ვარ ეს თქვა, თუმცა ზოგადად, როდესაც ათასობით, ათიათასობით ტელემაყურებელს იქნებდნენ ესაუბრები, არ უნდა გაჩნდეს რაიმე უმიმედობა და ამ შემდეგ, მაგრამ მტკიცედ ვამბობ, რომ სანამ მოსკოვში ეს პარადიგმა არ შეიცვლება, სანამ მათ აქვთ ასეთი დერჟავული იმპერიული დამოკიდებულება მეზობელი ქვეყნების მიმართ, რომ მათთვის მათი განვითარება უნდა იყოს ფუნქცია შემდგომი ინტეგრაციის, მათი დამოუკიდებელი არჩევანის დაკნინების, ეს მოცემულობა არ შეიცვლება. სხვადასხვა მთავრობამ შეიძლება სხვადასხვა პროგრამა გამოიმუშაოს, თქვათ, წინა მთავრობას, რომელიც ყავდა ჩვენს ქვეყანას, უფრო რადიკალური იყო ამ თვალსაზრისით, დღევანდელი მთავრობა უფრო ლიბერალურია, უფრო ასე ვთქვათ, ზომიერ პოზიციას ირჩევს, მაგრამ თვითონ ამ პარადიგმაზე ეს არ მოქმედებს. რუსეთის დამოკიდებულება არის მუდამ ასეთი, რომ საქართველოს განვითარების წინააღმდეგი კი ბატონო არა ვარ, ჩვენ ბაზარსაც გაგიხსნით, შემოგზანდით ტურისტულ ნაკადებსაც ხელ შეუწყოთ, მაგრამ მხოლოდ იმ პირობით, რომ ასე ვთქვათ, თქვენს პოლიტიკას, თქვენს საგარეო პოლიტიკას და ამავდროულად ჩვენი მოსკოვური თვალთახედვით მიმდინარეობდეს, რომ თქვენ მოქმედებდეთ აი ამ პარადიგმის ფარგლებში, რომ თქვენ მოქმედებდეთ მხოლოდ იმ ჩარჩოში, რომელსაც ჩვენ დაგიწესებთ. აი სანამ ეს მიდგომა არ შეიცვლება, სამწუხაროდ ჩვენ შეიძლება ვიზრუნოთ მხოლოდ იმაზე, რომ სხვადასხვა ტაქტიკა ჰქონდეს საქართველოს სხვადასხვა მთავრობას, უფრო მეტად ან უფრო ნაკლებად შეინარჩუნოს სტატუს-კვო, უფრო ნაკლები პრობლემები ან მეტი პრობლემები შეიქმნას, მაგრამ აბა დავაკვირდეთ რა ხდება თუნდაც აი ბოლო მოვლენების დროს. როგორც კი მათ იგრძნეს, აი როგორც კი დაინახეს, რომ თბილისში ვთქვათ არ არის ლოიალობის ის დონე მათ შორის საზოგადოებაში, რომელიც მათ სურთ, იმ უმალვე შემოიღეს ასე ვთქვათ სანქცია. არა სრულად, არა სრულყოფილი ემბარგო ჯერჯერობით, მაგრამ გააფრთხილეს საქართველოს მთავრობა, რომ ისე მათ აქვთ ბერკეტები და ეს ბერკეტი არის ჩვენი ეკონომიკური დამოკიდებულება რუსეთზე და ამ ბერკეტებს აუცილებლად გამოიყენებენ იმ მიზნით, რომ აი ეს პარადიგმა არ შეიცვალოს, რომ საქართველოს განვითარება იყოს მისი რუსეთთან ინტეგრაციის ფუნქცია და არაპირიქით მისი დამოუკიდებლობის გამტკიცების, მისი თავისუფალი ევროპული არჩევანის და ასე შემდეგ. ბატონო დავით, უნდა მეკითხა, რომ აი ზუსტად ევროპული არჩევანი ახსენეთ ახლა და ცოტა შორიდან დავიწყებ კითხვას. თქვენ ახსენეთ ასევე საქართველოს მთავრობების დამოკიდებულება რუსეთთან, ხო? ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში უკვე მეხუთე პრეზიდენტი ყავს და ყველა პრეზიდენტს ჰქონდა განსხვავებული პოლიტიკური ხედვა და განსხვავებული დამოკიდებულება ჰქონდა რუსეთთან მიმართებაში. რა არის ის მთავარი, რაც არ არის დამოკიდებული საქართველოს პრეზიდენტების ცვლილებაზე და აქვე მეორე კითხვასაც დავსვათ პარალელურად იცვლებოდნენ პრინციპში ბოლო პერიოდში დიდი ხანი არ შეცვლილა უკვე რუსეთის მთავრობა, თუმცა იცვლებოდნენ პრეზიდენტები, თუმცა არ იცვლებოდა ის რაღაცა ერთი ვერტიკალი, რომელიც ჰქონდათ საქართველოს მიმართ. ანუ რა არის ის მთავარი რუსეთის უკვე გადმოსახედიდან, რაც არ იცვლება და რატომ ვერ იცვლება? შესაძლებელია თუ არა იყოს საქართველოს ევროპული მისწრაფება სწორედაც? აბსოლუტურად გეთანხმებით. მე ასე ვიტყოდი, მარიამ, რომ სტრატეგია საქართველოს ხელისუფლებების არ იცვლებოდა.
დაწყებული 1992 წლიდან სტრატეგია საქართველოს ხელისუფლებების არის პროდასავლური, პროევროპული, ანუ დამოუკიდებლობის განმტკიცება. ჰქონდათ სხვაობა ტაქტიკურ მიდგომებში, რა თქმა უნდა. ჰქონდათ სხვაობა wording-ში, რიტორიკაში, სხვადასხვა გადაწყვეტილებებში, ეძებდნენ კომპრომისებს და ასე შემდეგ, მაგრამ რუსეთის სახელმწიფოს ძალიან ხანგრძლივი დერჟავული, ველიკოდერჟავული, ასე ვთქვათ, იმპერიული ტრადიცია აქვს. აქედან გამომდინარე, მისი ინტერესები არ იცვლება, რომ შეიცვალოს ადმინისტრაცია, ასე ვთქვათ, ის არ შეიცვლება. აი ელცინის ადმინისტრაცია რომ გავიხსენოთ, ხო, 90-იან წლებში, თითქოს და ბევრად უფრო მეტი დემოკრატია იყო რუსეთში, ბევრად მეტი სიტყვის თავისუფლება იყო. არ იყო ასეთი მკაცრი სახელმწიფოებრივი ვერტიკალი, როგორიც დღეს არსებობს. ესეთი გამოთქმაც იყო, რომ აი კრემლის კონგურები სხვადასხვა ენაზე საუბრობენ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა კონგურს, სხვადასხვა პოლიტიკა აქვს, მაგრამ ეს ყველაფერი იყო ილუზია საბოლოო ანგარიშით. რუსეთს აქვს დიდი ველიკოდერჟავული იმპერიული სახელმწიფოებრივი ტრადიცია. ამიტომ მისი დამოკიდებულება მეზობელი ქვეყნების მიმართ, მით უმეტეს საქართველოს მიმართ და ნუ დავივიწყებ ნურაზე, რომ საქართველო არ არის ჩვეულებრივი მეზობელი რუსეთის. საქართველო არის ჰაბი გეოპოლიტიკური. საქართველოს უკავია მართლაც ამაში არ არის არანაირი გადაჭარბება, ძალიან მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური ვითარება. პირველ რიგში, იმიტომ რომ გეოპოლიტიკური, ასე ვთქვათ, გეოგრაფიული მდებარეობა, იმიტომ რომ პირველ რიგში ეს არის დამაკავშირებელი რგოლი აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის, რომელზეც შეიძლება გაიაროს კასპიის აუზიდან მომდინარე კომუნიკაციებამ და გარდა ამისა, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამას უფრო ნაკლებად ვახსენებთ ხოლმე. ბატონ დავით, აუცილებლად დაუბრუნდეთ ისევ საზოგადოებრივ წარმოდგენებს და საზოგადოებრივ შეხედულებებს. ხშირად საუბრობენ იმ შესახებ, რომ ვიდრე რუსეთი იყოს ჩვენი იმპერია, ჯობს რომ ვიმეგობროთ, ან რუსეთთან მეგობრობას ჯობია და ეს ერთად არის იმით განპირობებული, რომ აი საომარი ვითარებების დაწყების შიში ხშირ შემთხვევაში საზოგადოებას კვებავს, როგორც თქვენ საუბრის დასაწყისში ახსენეთ, რუსეთი ძალიან დიდია, მას ძალიან დიდი რესურსები გააჩნია და ეს ომი, ძალა, თუნდაც ადამიანური რესურსი, ტექნიკური ძალიან დიდ შიშის ზარსებს თვითონ მოქალაქეს. საქართველოს ხელისუფლების მიდგომა ამ საკითხებში როგორ უნდა იყოს, როგორ უნდა შეეცადოს, რომ საკუთარი მოქალაქეებში აი ეს განწყობა თუნდაც ცოტა შეუმსუბუქოს და ისეც, რომ თუნდაც აი ამის გამო თითოეულ მოქალაქემ არც კი შეამცირდეს და არც კი ფიქრობს შემცირება მისკენ, რომ ის იყოს პროევროპული და სურდეს თუნდაც ჩრდილოეთ ატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანება. აი თქვენს ფიქრობთ ამაზე, რა მიდგომებია საჭირო? მე ვფიქრობ, რომ ჯერ ერთი რაც თქვენ ბრძანეთ, ეს არის ნამდვილად ასე, ნამდვილად არსებობს ეს ფაქტორი, შიშის ფაქტორი, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ არასტაბილური ვითარებაა საზღვრებზე, ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენი დედაქალაქიდან, თბილისიდან 35-40 კილომეტრში დგას რუსეთის საკმაოდ ძლიერი, ყოველ შემთხვევაში საქართველოს კოლობაზე საკმაოდ ძლიერი სამხედრო დაჯგუფება და თითქმის არ არსებობს იმის გარანტია, ასე ვთქვათ, სამხედრო თვალსაზრისით იმის გარანტია, რომ ერთ საშინელ დღეს ამ დაჯგუფებას, რომელიმე მეთაურს ამ მოსკოვიდან ბრძანებით, რა თქმა უნდა, პირველ რიგში არ მოუვათ თავში და არ გადაკეტავენ საქართველოსთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან არტერიას, სულ რამდენიმე ასეული მეტრი აშორებთ ამ არტერიისგან და ასე შემდეგ, ეს საფრთხეები არსებობს იქ. მაგრამ ჩვენ იმის იმედი უნდა გქონდეს, რასაკვირველია, რომ პირველ რიგში ქართული დიპლომატია იქნება საკმარისად პროფესიონალური, რათა ეს საფრთხეები დააბალანსოს ჩვენი დასავლელი მეგობრების ჩართულობით და იქ არსებობს, როგორც მოგეხსენებათ, ევროკავშირის, თუმცა არც ისე ძლიერი თავისი მანდატით, მაგრამ მაინც ძალიან მნიშვნელოვანი მისია და ეს არის ევროკავშირის წვლილი ჩვენი ქვეყნის განვითარებაში, ჩვენი ქვეყნის მშვიდობაში. ამიტომ ჩვენ უნდა ვიქონიოთ იმის იმედი, რომ საქართველოს ხელისუფლება დიპლომატიურად შეძლებს ამ ინტერესების დაბალანსებას, შეძლებს აი ამ კომუნიკაციური პროექტების განხორციელებას, შეძლებს ანაკლიის პროექტის განხორციელებას იმისთვის, რომ დასავლეთის სტრატეგიული პრაგმატული მათ შორის ინტერესი ჩვენს ქვეყანაში იყოს მეტი და ამან დააბალანსოს საბოლოოდ ის ინტენსივი. ბატონი დავით, აქვე კითხავთ, თუ შეიძლება თქვენ საუბროთ იმ სტრატეგიებზე, რომელიც უნდა განახორციელოს მთავრობამ, თუმცა ის საჯარო რიტორიკა, რასაც ჩვენ ხელისუფლების წარმომადგენლებისგან ვისმენთ, ეხლა რამდენად ადეკვატურია, რასაც ვისმენთ და როგორი არის მათი საჯარო გზავნილები, მიუხედავად იმისა, რომ ისინი მკვეთრად ამბობენ და ხას უსვამენ, რომ მათი პოლიტიკა, ანუ მათი რიტორიკა არის მკვეთრად პროდასავლური. თუმცა ოპოზიციას განსხვავებული შეფასებები აქვს. ამ შემთხვევაში თქვენი შეფასება როგორი არის ამ რეალობაზე, ამ მოცემულობაზე, რაც გვაქვს? არის თუ არა მიმართული ის რაღაცა გამოსწორებისკენ ამ შეცდომების?
გამოსწორებისკენ, თქვენ გულისხმობთ უფრო მეტად პროდასავლურობისკენ, ხო? რა თქმა უნდა. იცით რა, აქ უნდა გავიხსენოთ ის კატასტროფული შეცდომა, რაც ხელისუფლებამ დაუშვა 20 ივნისს. ეს იყო კატასტროფული შეცდომა, თავად აღიარეს პრემიერ-მინისტრმა ბრძანა, რომ ფეხის და დაუსხლდა, ასე ვთქვათ, ხელისუფლებას. აი ამ კატასტროფული შეცდომის ფონზე შემდგომ რიტორიკა, რომელიც პირველ დღეებში ისმოდა, იყო დისონანსში იმ ტაქტიკასთან, რომელსაც ატარებდა ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან. ჩვენ მოვისმინეთ ძალიან კაცრი განცხადება, მათ შორის პრეზიდენტის განცხადება, ქალბატონ სალომესი, რომელმაც უწოდა და ეს რა თქმა უნდა ფაქტის კონსტატაცია იყო, რომ რუსეთი არის მტერი და ოკუპანტი, მაგრამ ეს იყო დისონანსში იმ პოლიტიკურ ტაქტიკასთან, რომელსაც მიმართავდა ქართული ოცნების ხელისუფლება. აი ამ აღრეულობამ წარმოშვა შემდგომ, ასე ვთქვათ, პრობლემების გართულება, ამან წარმოშვა შემდგომ ემბარგო, რუსული ნაწილობრივი ემბარგო ტურიზმზე და ასე შემდეგ, მაგრამ ამან შექმნა კიდევ უფრო მეტი გაურკვევლობა და მე მრჩება შტაბერტილება, რომ ამჟამად ახლა ქართული ოცნების მთავრობა არის სცილასა და ქარიბდას შორის, იგი ცდილობს კვლავ მოიპოვოს ეს რაღაც ეკვილიბრიუმი, ეს წონასწორობის წერტილი, მაგრამ ძალიან უჭირს ამის გაკეთება დღევანდელ ვითარებაში, როდესაც არსებობს ოპოზიციური წნეხი, ეს წნეხი არსებობს ბუნებრივია, ოპოზიცია იმიტომ არსებობს ქვეყანაში, რომ მკაცრად აკრიტიკოს ხელისუფლება, მაგრამ აი შეძლებს თუ არა მთავრობა დაუბრუნდეს ამ რაღაც ბალანსირების წერტილს, რომელიც მას ჰქონდა აღებული, ხომ? და რომელსაც აწარმოებდა აი ბოლონდრომდე იმ კატასტროფულ შეცდომამდე, კიდევ ვიმეორებ, რაც 20 ივნისს და შემდგომ ასე ვთქვათ მოვლენები თბილისში და ასე შემდეგ, ეს ძალიან ძნელი საქმელია. ალბათ უახლოესი მომავალი ამას, უახლოესი თვეები ამას გვიჩვენებს. ბატონო დავით, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, საუბრობდით აღნიშნულ საკითხზე. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ დავით გამცემლიძე ისტორიის მკვლევარი ჟურნალისტი იყო. ჩვენი გადაცემა ბატონო დავით, დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, ბევრი კითხვა დაგვრჩა, თუმცა სამწუხაროდ ამ შემთხვევაში დრო არ გვაქვს, შემდეგ საკითხებს ვაგრძელებთ ამ თემას, რა თქმა უნდა, დარჩით ჩვენთან ერთად, რომელიც შეეხება ამ კადრების ქრონოლოგიას. ცილასა და ქარიბდას შორისო, ბატონო დავითმა თქვა, ასეაო ქართული ხელისუფლების საქმე ამჯერად და ძალიან საინტერესო შეფასება იყო, ფიქრობ. ეხლა ჩვენ მაყურებელს უნდა შევთავაზოთ ვიდეო და ვიდეოს მთავარი გმირი, ესე ვთქვათ, გმირი ნამდვილად არის ჩვენი კოლეგა ჟურნალისტი ლაშა ზარგინავა, რომელიც 2008 წლის აგვისტოს მოვლენების დროს ფოთის ტერიტორიაზე მუშაობდა, ჟურნალისტურ საქმიანობას ეწეოდა და ლაშას გვიყვება სწორედ ამ ვიდეოში 11 წლის წინანდელ მოვლენებს, ის აფასებს უკვე ამ გადასახედიდან, როგორ გადააფასა მოვლენები, რა დაგვამახსოვრდა, რა გამოცდილება მივიღეთ, რა ხდებოდა მაშინ ომის პერიოდში საქართველოს ტერიტორიაზე. 33 დღიანი ოკუპაციაო, ასე აფასებს ლაშა ამ მოვლენებს, სწორედ 33 დღის განმავლობაში იდგნენ რუსი სამხედროები ამ ტერიტორიაზე. მოკლედ ძალიან საინტერესო ვიდეო არის, ვფიქრობ, რომელიც ლანცენტ ხაბეიშულმა მოგვიმზადა. მოდი ჩვენ ნახოთ ახლა ეს ვიდეო. თუმცა მაყურებელს უთხრათ, კადრებიც, ბევრი კადრი არის საკმაოდ ძიმე. რომელიც ასევე ლაშას გადაღებულია. დიახ, საკმაოდ ძიმე კადრებია, თუმცა ეს არის ის რეალობა, ის ისტორია, უახლესი ისტორია, რომელიც ჩვენმა სახელმწიფომ გამოიარა. ნახოთ ეს ვიდეო და უკვე შემდეგ სტუმართან გავაგრძელებთ აღნიშნული საკითხის შესახებ საუბარს. ყველაფერი დაიწყო პრინციპში 7 აგვისტოს მახსოვს პრეზიდენტ სააკაშვილის გამოსვლა. ფოთში არ უყავი სხვათაშორის, ვიყავი სოფელში წასული. ეს ის პერიოდია, როდესაც ყველა და ყველაფერი ისვენებს ქვეყანაში. აგვისტოს თვეა შვებულებების პერიოდია, მათ შორის ჟურნალისტები არ არიან ქალაქში. ჩემ დასვეუბნები, რომ რაღაც ცუდი ხდება ქვეყანაში აშკარად, იმიტომ რომ ტონიც, საერთო სურათი, მთავარი წყარო ინფორმაციის იყო ტელევიზორი და როდესაც პრეზიდენტის გან თავარ სარდლისგან ესეთი მესიჯები გესმის, ახლა ყველა უნდა მიმხვდარიყო ქვეყანაში რაც ხდებოდა და ნუ იმ წუთასვე რა თქმა უნდა მივდივარ ფოთში და მივდივარ მერიის შენობასთან, სადაც უამრავი ადამიანია, უამრავი ახალგაზრდა, რეზერვისტები შეკრება იყო უკვე დაწყებული, სამარშრუტო ტაქსები დგებოდნენ, ავტობუსები და მახსოვს ემოციების გარეშე ვერც ახლა ვერ ვიხსენებ ამ მომენტს. მე მახსოვს სიებში ვინც არისო ისეთი ახალგაზრდები და მშობლები, ახალგაზრდა მშობლები, ასევე პირტიტველა ბიჭები, ვინც იხვეწებოდა რომ იქნება და ჩემთვისაც არის ამ იმაში მიკროავტობუსებში ადგილი რომ მეც წავიდე და სენაკის ბაზაზე მიყავდათ ეს რეზერვისტები. ეს დღე თითქოს და რაღაცნაირად დასრულდა, მაგრამ აი მე მახსოვს 7 აგვისტოს ბოლო ნიუსი და მე მახსოვს ბოლო რესპონდენტი, ეს იყო ფოთის პორტზე მომზადებული მასალა. იმ პერიოდში მუშაობდი არაერთი ქართული და უცხოური სააგენტოსთვის,
და მახსოვს ბოლონიუსი, რომელიც გავაკეთე ფოთის სპორტის როგორც სტრატეგიული ობიექტის უსაფრთხოებაზე 8 აგვისტო გათენდა, მაგრამ მოლოდინი რაღაც უდის რა თქმა უნდა იყო მაინც, თუმცა ქალაქი ცხოვრობდა ჩვეულებრივ რეჟიმში. ღამე იყო 12-ის, ან დღეს სრულდებოდა 8 აგვისტო დასრულდა და პირველი 3 წუთი იყო ან 5 წუთი, როდესაც გაისმა ძალიან დიდი აფეთქების ხმა. ეს მეგონა რომ ჩემს ეზოში, ჩემს აივანზე დავარდა ბომბი და უკვე ყველაფერი გასაგები იყო, იმიტომ რომ დიდი მასა იყო ნახევარტონიანი, როგორც სპეციალისტები ამბობენ, იმ ბომბების, კასეტური ბომბების, რომელიც აკრძალულია ყველანაირი კონვენციით და რომელიც გამოიყენა რუსეთმა როგორც ბრძოლის იარაღი ამ ომში. მახსოვს ძალიან ჩვეულებრივი ციფრული ოღონდ დაბალ ხარისხზე მომუშავე ფოტოკამერა ავიღე და დავიწყე მოძრაობა პორტისკენ. როგორც შემდეგ აღმოვაჩინეთ, პორტის ენერგოკვების ბლოკს დაეცა პირველი ბომბი. პორტის მიმდებარე სამხედრო ნაწილები დაიბომბა და ამ ნაწილში ახალწეული იყო ჩემი ძმიშვილი. რა თქმა უნდა, ეს იყო ძალიან დიდი პრობლემა ჩემთვის ადამიანური თვალსაზრისით და მინდოდა იქეთაც გავქცეულიყავი და ზურას ადგილსამყოფელი მომეძებნა, თუმცა აქეთ ჭირდებოდა ჩველა, პორტში ხდებოდა ის საშინელი რაღაც, 83 დაჭრილი ადამიანი. 5 ადამიანი ადგილზე დაიღუპა, ეს ადამიანები იყვნენ სამოქალაქო ადამიანები, რომლებიც მუშაობდნენ პორტში. საზარელი სურათი იყო იქ. მე მახსოვს რომ ყველა ადამიანი ერთმანეთს ეხმარებოდა, დაჭრილებიც კი. მე ერთ-ერთ სასრაფო დახმარების ბრიგადას გავყევი საავადმყოფოში ერთ-ერთ დაჭრილთან ერთად, ის ადამიანი შემდეგ დაიღუპა. საავადმყოფოში ხდებოდა ყველაზე დიდი кошმარი. ადგილები არ იყო საკმარისი, იატაკზე იწვა ეს დაჭრილი ადამიანები, არ იყო საკმარისი არც ექიმი, არც სამედიცინო პერსონალი. სავსე იყო, გადავსებული იყო მთელი საავადმყოფო. არც ოპერაციო ბლოკი, არაფერი, პირდაპირ სადაც ადამიანების მიყმანა შევძელით და იქ განთავსდნენ ადამიანს, პირდაპირ ადგილზე უკეთებდნენ ოპერაციებს. დაბომბვის შემდეგ 11 აგვისტოს გამოჩნდნენ უკვე რუსი ჯარისკაცები ფოთში სახმელეთო გზით. 33 დღე გაგრძელდა ფოთის რუსული ოკუპაცია. მთელი ტექნიკა, სამხედრო ტექნიკა, საზღვაო რუსმა ჯარისკაცებმა დაწვეს, რაც ვერ დაწვეს და რასაც ვერ მოერივნენ და რაც მოეწონათ უფრო სწორედ დატვირთეს თავიანთ მანქანებზე და წაიღეს აბსოლუტურად, გაქურდეს ყველაფერი. პროდუქტები, აი ყველაფერი მიქონდათ აბსოლუტურად რა, სტანდარტებით მუშაობასთან დაკავშირებული რაღაც გააზრება მოხდა ცოტა მოგვიანებით მეორე დღე. ომის დასრულების შემდეგ როცა გავაანალიზე მე როგორ მუშაობდი, ხო? ალბათ არის იმ ადამიანების დახმარება, ვინ ჩემი რედაქტორი იყო იმ პერიოდში, იმიტომ რომ მეც სწავლობდი იმ პერიოდში ძალიან ბევრ რამეს. ინფორმაციების დაზუსტება იყო ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. მთელი სახელმწიფო სისტემა ჩამოიშალა, კომუნიკაცია არ არსებობდა, პასუხისმგებელი პირები ამ დაბომბვებიდან და პირველ დღეებში მათი პოვნა იყო ძალიან რთული. ამიტომაც ძალიან ბევრი შრომა დაგვჭირდა იმისათვის, რომ კარგი სტანდარტით გვემუშავა და რაც ყველაზე მთავარია, რუსულ საინფორმაციო ომის საპირწონე ამბები გვეკეთებინა. რუსეთმა მაინც ვერ შეძლო პრინციპში. მე ვთქვი, რომ გარკვეულწილად საინფორმაციო ომით თითქოს ჩვენ წავაგეთ, მაგრამ ჩვენ თავარი არ წაგვიგია ამ ომში. სიმართლე აღბეჭდე და ეს სიმართლე შეუნახეთ თუნდაც რუსეთში მომავალ ხელისუფლებებს და თაობებს, რომლებიც დარწმუნებული ვარ, ოდესმე ამ ყველაფრის გამო პუტინს, მის ხელისუფლებას, მის თანამოაზრეებს, მის თანაპარტიელებს და სხვებს მოსთხოვენ პასუხს. რუსეთმა მაინც ვერ მიაღწია თავის მიზანს, მიუხედავად იმისა, რომ დაემატა ოკუპირებული ტერიტორიები, მიუხედავად იმისა, რომ დღემდე აგრძელებს ამ ოკუპაციურ პოლიტიკას, ხო? 2008 წლის ომმა ჩვენ მოგვცა ალბათ ყველაზე დიდი გამოფხიზლების საშუალება და რეალურად დაგვანახა ვისთან გვაქვს საქმე. არ ვიცი, ამ არქივს რო გადახედავ, აი როგორ უნდა ირწმუნო, რომ ოდესმე ამ ხელისუფლების პირობებში ეს ქვეყანა შეიძლება იყოს შენი მეგობარი, ეს წარმოუდგენელია. რუსეთი ოკუპანტია, მოკლედ, პუტინი ოკუპანტია და 2008 წლის ომი მას არ შერჩება, დარწმუნებული ვარ. არანაირად არ შერჩება.
ძალიან დიდი მადლობა ლაშას ამ ინტერვიუსთვის და ის ბოლო ფრაზა პრინციპში რაც თქვა ლაშამ არის დღევანდელი ჩვენი მთავარი ჰეშტეგი და გავიმეროთ რომ აი ეს არ უნდა შერჩეს რუსეთს და რუსეთი არის ოკუპანტი. ძალიან ძიმე კადრებს ვადევნებდით თვალს აი ამ ინტერვიუს განმავლობაში და ძალიან ძიმე იყო მართლა ამ ყველაფრის ხილვა. ეხლა კი უნდა შემდეგ სტუმარზეა უკვე პროტესტის 50-ე დღე მიმდინარეობს საქართველოს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. დღევანდელ დღეს 50-ე დღეს მთავარი თემა არის საინფორმაციო ომი და რა თქმა უნდა საინფორმაციო ომის შესახებ ძირითადი საუბარი იქნება პროპაგანდაზე, რუსულ პროპაგანდაზე, ბრძოლის მეთოდებზე, რომელსაც ის ხშირად აკეთებს ფაქტების გაყალბებით, რეალობის შეცვლით და ცრუ ინფორმაციის გავრცელებით. ჩვენ უნდა შემოგვერთეს თათუშ არველაძე, სამოქალაქო აქტივისტი. გვიერთება ეს პირველ ეთერში, რომელთანაც აღნიშნულ საკითხზე და ზოგადად სამოქალაქო აქტივიზმის მნიშვნელობის შესახებ ვისაუბრებთ. რუსეთი ოკუპანტია თანადამფუძნებელი, ასევე ვთქვათ. საღამომშვიდობის თათუშა გესმით ჩვენი ხმა. მოგესალმებით. დიახმასმის. დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ, რომ კლავ იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოკლედ თქვენთან პრინციპში ივანემაც თქვა რომ ძირითადი ხაზი უნდა იყოს ის საინფორმაციო ომი რომელიც არ დასრულებულა და პროცესში ვართ პრინციპში ჩვენმა წინა სტუმარმა თქვა რომ 20 ივნისის მოვლენა იყო გარდამტეხიო ამ ხელისუფლებისთვისო ცუდ კონტექსში რა თქმა უნდა მე პირველი კითხვა მინდა დაგისვათ თქვენ სტუმარს დაუსიტკითხვა როგორ შეაფასე და რიტორიკა ჩვენი ხელისუფლების რუსეთის მიმართ. თქვენ მინდა გკითხოთ, რამდენად ადეკვატურია ის პასუხი, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება სცემს რუსეთის ოკუპაციას. მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და მადლობა ამ თემაზე შესახებ პირველ რიგში სიუჟეტის და ეთერის მომზადებისთვის, იმიტომ რომ გონი არ ამაზე ბევრი საუბარი არის ზუსტად ის რასაც სამოქალაქო საზოგადოება ამ შემთხვევაში ცდილობს გააკეთოს ამ ცნობიერება ამ ახლობეს ზოგადად ოკუპაციის შესახებ ეს ერთ-ერთი მთავარი მიზანია და მოგვიანებით ვისაუბრებ რატო ვფიქრობ ასე. მანამდე რომ დაუბრუნდათ ხელისუფლების დამოკიდებულებას ჩემი აზრით 11 წლის შემდეგ ომიდან 11 წლის შემდეგ კიდევ რო გვიწევს საუბარი და მსჯელობა ვინ დაიწყო ომი, ვისი ბრალეულობა არის ომში, ეს არის ხოლმე არ ვიცი, საშინაო და სახელმწიფოებრივი მე ვიტყოდი და მხოლოდ და მხოლოდ უბრალოდ ამ რუსულ პროპაგანდას, რომელსაც წარმატებით ნერგავს ჩვენი ხელისუფლება ქვეყანაში, ზუსტად ამას ემსახურება, იმიტომ რომ ხელისუფლების წარმომადგენლების გაკეთებული განცხადებები გუშინდელ დღეს არის ძალიან მე შევაფასებდი ამას როგორც მოღალატეობრივი საქციელი, იმიტომ რომ შეუძლებელია საუბრობდეთ ქვეყნის ომში, ესე იგი, ჯერ პირველ რიგში როგორ შეიძლება საკუთარ ტერიტორიაზე ომს იწყებდეთ თავად, ამაზე ზოგადად მგონია რომ არგუმენტირებულად და უბრალოდ რაც რაციონალური ლაპარაკი შეუძლებელია თუ ეს არის მხოლოდ რაღაცა მოგონილი ნარატივი, რომელიც ისევ რუსეთის წისქვილზე ასხავს წყალს და ასე ვთქვათ, რუსულ პროპაგანდას კარგად თესავს ქვეყანაში. ეს არის რაღაცა კონკრეტული ვიწრო ინტერესი, რომ კონკრეტულ პარტიას ასე ვთქვათ, მიაწერონ და ხელისუფლებას მიაწერონ რაღაც მხოლოდ ბრალეულობას. მე დარწმუნებული ვარ და გუშინ ჩვენს აქციაზეც გაჟღერდა არაერთმა გამოსულმა გააჟღერა ეს დამოკიდებულება და ვფიქრობ, რომ რაღაც ყველა ამას უნდა ვიზიარებდეთ, რომ თუ ქვეყანას მოუწია თავის დაცვა და შევიდა მოპასუხეს თან ომში, ეს გააკეთა თამა ქვეყანა, მაგრამ შეიძლება ლაპარაკოთ რაღაც ცალ-ცალკე აქტორებზე ომისაზე, აქედან გამომდინარე პასუხის ყოველას იღებს ქვეყანა, მოპასუხე მხარე არის ქვეყანა, როგორც ერთობა და შეიძლება აქ რაღაცა კონკრეტული ინტერესების ასე ვთქვათ, ბრალეულობის გამო ამას გადააყოლო ქვეყნის ინტერესი. მე ვფიქრობ, რომ რასაც ჩვენი ხელისუფლება აკეთებს დღევანდელ დღეს 11 წლის შემდეგ ომიდან, როდესაც თან ცოცავი ოკუპაცია მიმდინარეობს ჩვენის დროს არ დამთავრებულა 2008 წელს, ეს გრძელდება და ეს გრძელდება ბევრი სხვა ფორმით და ძალიან ძიმე სიტუაციაში ვიმყოფებით დღევანდელ დღეს რუსეთთან მიმართებაში. ამ რეალობაში რომ აკეთებ განცხადებას, რომ ჩვენი ბრალეულობა, საქართველოს ბრალეულობა შეიძლება გამოიკვეთოს ამ ომში, ეს არის საშინაო და არასახელმწიფოებრივი და რაღაც მიზანმიმართული რუსეთის პროპაგანდის ასე ვთქვათ, კარგად დანერგვა ქვეყანაში. ეხლა ერთ-ერთი ყველაზე მთავარი დანერგვაზე, როდესაც ვსაუბრობთ ამ წინააღმდეგ ბრძოლისთვის, არის ბევრი საუბარი ამ საკითხის შესახებ, უფრო პრაქტიკული თემების რეალობის ასახვა, უკეთესი ფაქტებით საუბარი. სწორედ სირცხვილია სამოქალაქო აქტივიზმის მიმართულებით უნდა გკითხოთ აუცილებლად, რამდენად მნიშვნელოვანია რომ
ამ კუთხით გაძლიერდეს ჩვენი საზოგადოება და დავამატებდი იმასაც, რომ არის ტრანსპარენტები, არის სხვადასხვა ფორმით გამოხატვა იმ პრობლემის, რაც გვაქვს, თუმცა ერთ-ერთი კიდევ მთავარი მიდგომა არის ეს გადაცემა, უკვე მეცამეტე გადაცემა არის რუსთავაზე, სადაც უფრო ფართო დისკუსია მიმდინარეობს აღნიშნულ საკითხთან შედარებით, შესახებ საინტერესო კიდევ რა მეთოდებით უფრო მეტი ინფორმაცია როგორ მივაწოდოთ საზოგადოებას და როგორ უნდა გაერთიანდეს საზოგადოება ის საერთო მტერის წინააღმდეგ, რომელსაც ქვია რუსეთი და რომელიც არის ოკუპანტი. Ილოვიქში მე ვფიქრობ, რომ ამ 50-მა დღემ, რაც ჩვენ რუსთავაზე პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე ჩვენს პროტესტს ყოველდღურად ვაფიქსირებთ, იმის გარდა რომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცალსახად სამოქალაქო აქტივიზმის დამსახურება თუნდაც მოგებული პროპორციული არჩევნები, რომლისთვისაც დეკადებია ადამიანები ამ ქვეყანაში ასე ვთქვათ, ცდილობენ რომ მიიღონ პროპორციული არჩევნები და ანუ დაბრუნდეს იმედი არჩევნებით სამართლიანი არჩევნებისა, ეს მგონია რომ ზუსტად სამოქალაქო საზოგადოების დამსახურება არის. ამასთან ერთად სიცხვილიას აქციებმა მე ყოველთვის ვცდილობ რომ ამას ხაზი გავუსვა, რომ ვფიქრობ ყველაზე დიდი მიღწევა რაც ამ აქციებს თან ერთვის არის ზუსტად ამ სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება. ჩვენ ვფიქრობ იმედი არ ვიქნები სუბიექტური თუ ვიტყვი რომ ავწიეთ სტანდარტი პროტესტისა, ჩვენ 50 დღეა მშვიდობიან მანიფესტი გვაქვს, გვაქვს კონკრეტული მიზნები, რომლის გამოც აგერ მრავალჯერ დავამტკიცეთ, რომ არსად სახლებში წასვლას არ ვაპირებთ, სანამ კონკრეტული მიზნებს არ მივაღწევთ. ეს ვფიქრობ, რომ ეს არის ზუსტად ძლიერი სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბება და ამაში ახალგაზრდების აქტიურად ჩართულობა, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ძალიან დრამატული როლი აქვს ზუსტად საზოგადოებას და მათ დამოკიდებულებებს. თუნდაც აი რუსეთი ოკუპანტიაზე რომ ვისაუბროთ, არაერთი წარმატებული მიღწევა აქვს ამ ორგანიზაციას მისი ერთი წლის არსებობის განმავლობაში, სადაც მკვეთრად და მკაფიოდ ჩანს თუ რამხელა როლი შეიძლება ჰქონდეს სამოქალაქო საზოგადოებას, აქტივიზმს ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობაში. აი ერთ-ერთს გავიხსენებდი რამდენიმე თვის წინ, რუს პუტინის მიერ დაფინანსებული რაღაცა მედია კონფერენცია უნდა ჩატარებულიყო ჩვენს ქვეყანაში, რომელიც ყველას მიერ იყო შეფასებული როგორც ძალიან ანტიდასავლური და ანტისახელმწიფოებრივი, ერთ-ერთი რბილი ძალის დემონსტრირება საქართველოში, ასეც ვიცით რომ რუსეთის ასე ვთქვათ ბრძოლის ხერხი მხოლოდ იარაღი და ტანკები არ არის, მას აქვს ბევრი პროპაგანდისტული მანქანა დაძრული, რომელიც საქართველოში ძალიან კარგად მუშაობს. ერთ-ერთი ამისი ესეთი ძალიან კაფიო მაგალითი იყო ეს მედია კონფერენცია, რომელიც უნდა ჩატარებულიყო ჩვენ ქვეყანაში. ამას რუსეთის ოკუპაციის აქტივისტები დავხვდით, დავაპროტესტეთ სექტემბერს წინ, რომ სადაც უნდა ჩატარებულიყო და ეს ღონისძიება გაუქმდა. ვფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ეს არის რაღაცა ზღვაში წვეთი იმ ვითარებაში, რომელშიც ვართ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავიაზროთ ყველა ჩვენთანგანმა, ყველა მოქალაქემ, ჩვენი ინდივიდუალური პასუხისმგებლობა ამ ქვეყნის კეთილდღეობაში და ასევე როლი და მნიშვნელობა. ანუ ხშირად გონია, რომ რაღაცა ერთეული ადამიანები ვერაფერს შეცვლიან, სანამდვილეში ეს არ არის. ზუსტად ერთეულებს და რაღაცა დაჯგუფებებს, რომლებსაც ამოძრავებთ ქვეყნის კეთილდღეობისთვის სწრაფვა და რაც მგონია, რომ აბსოლუტურად ყველა ქვეყანაში ამას ვიზიარებთ და მეტად და მეტად რაღაცა გავერთიანდებით და ერთმანეთს შევიკრებით მომავალში, ვფიქრობ ზუსტად მათი როლი და მათი მნიშვნელობის დანახვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. თათუშა, უნდა ჩაგეკითხოთ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ცოტა დრო გრჩება. სამოქალაქო აქტივიზმის მნიშვნელობაზე საუბრობდით. მე რამდენიმე დღეს პრინციპში კიდევ ერთხელ შემხვდა ის ფოტოები, რომელიც თქვენ აქტივისტებს გეჭირათ ხელში აბრების აგვისტოს ომში დაღუპული ჯარისკაცების სახელებით და გვარებით, რომლის გაკვრას თქვენ აპირებდით იმ ფუჩაზე, სადაც არის რუსული დასახელებები. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ესეთი მცირე წრილ-წრილი აქტივობებით თქვენ საქართველოს მოსახლეობას უფრო გაუზარდოთ ცნობიერება იმ პრობლემის შესახებ, რომელშიც ცხოვრობთ, ანუ ოკუპაციას გულისხმობ. ზუსტად ეს არის თავარი მიზანი ამ წრილ-წრილი აქტივობების, თავარი არის ცნობიერების ამაღლება, თავარი არის რომ ჩვენ როგორც ერი შევთანხმდეთ ერთ მარტივ ჭეშმარიტებაზე და სამწუხარო რეალობაზე, რომ რუსეთი ოკუპანტია, რუსეთი ჩვენს ტერიტორიულ ოკუპაციას ახორციელებს. გავრილოვის პარლამენტში დასმა მე თუ მკითხავ, რომ მე ფეროსფერო პოლიტიკური და მენტალური ოკუპაციაც არის, ვიდრე ანუ რაღაც მხოლოდ ტერიტორიულ ოკუპაციას ეს ყველაფერი ცდება, მაგრამ ზუსტად ამას რომ ვებრძოლოთ, ამისთვის მთავარია რომ
ამ რეალობას გავუსწოროთ თვალი, გავაცნობიეროთ ვინ არის ჩვენი მთავარი მტერი და მთელი ჩვენი რესურსი და მთელი ჩვენი ასე ვთქვათ ძალა მივმართოთ და არა მხოლოდ რაც ფიზიკურ ძალას არ გულისხმობ, მარტო საზოგადოება როგორც ერთობა მიმართოს მისი მთავარი პრიორიტეტი გახდეს ბრძოლა მთავარ მტერთან. ძალიან დიდი პროპაგანდის მანქანა. მადლობა თათუშა, უნდა დაგემშვიდობოთ, ჩვენი დრო ამოიწურა და ბოლო ფრაზა იყო მნიშვნელოვანი, რომ ჩვენი საერთო ხაზი უნდა გახდეს ბრძოლას მტერთან. თუცა რეპლიკა დაგვიტოვეთ, გზავნილი რაც უნდა გავიკოთ. გისმენთ? ერთ 30 წამსაც წაგართმევთ, თუ შეიძლება ზუსტად ეს თუნდაც სტიკერების გაკრა მაისტრები და პრინტული რუსეთი ოკუპანტია, ამის ხშირი დახილი რომ რუსეთი ოკუპანტია, ვიღაცას თუ შეიძლება მხოლოდ იყოს რომ ხომ ვიცით რომ რუსეთი ოკუპანტია. სინამდვილეში ეს არის ცნობიერების ამახლება. ბევრმა რუსმა თუნდაც რომელიც ჩამოდის ჩვენ ქვეყანაში არ იცის რომ ეს ქვეყანა ოკუპანტია, ზუსტად ამ პროპაგანდის გამო რაც მათ ქვეყანაში მუშაობს, ჩვენ თავარია ყველა ერთად მკაფიოთ შევთანხმდეთ და გავაგებინოთ სოფლიოს რომ რუსეთი ოკუპანტია და ჩვენს ქვეყანას ჭირდება ტერიტორიული და ტერიტორიული მცირობის აღდგენა, სუვერენიტეტის დაბრუნება და ამისთვის ჩვენ როგორც საზოგადოებას გვაქვს მზაობა. ამის გასაგებად მნიშვნელოვანია ჩვენ ყოველდღიურად პატარ-პატარა შეიძლება უმნიშვნელო, მაგრამ პატარ-პატარა წერტილოვანი დარტყმებით და აქტივობებით მივახვედროთ თელი სოფლიო, გავაგებინოთ რომ ჩვენ გვინდა დამოუკიდებელ სახელმწიფოში ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ საუბრისთვის, ამ ზანვილებისთვის. თათუშა არველაძე, სამოქალაქო აქტივისტი, სირცხვილის ორგანიზატორი, მოძრაობა რუსეთი ოკუპანტიას თანამდამფუძნებელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ ამ თემით გემშვიდობებით, ახალი ჰეშტეგებით ერთმანეთს ხვალ შევხვდებით ზუსტად 19 საათზე. ნახვამდის.